2013 წლის 27 ოქტომბრის საპრეზიდენტო არჩევნები ბოლნში არსებულმა პოლიტიკურმა ორგანიზაციებმა შეაფასეს. მართლ პარტიაში არჩევნებს დადებითად აფასებენ. კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლის განცხადებით არჩევნები მშვიდად თავისუფალ გარემოში ჩატარდა. არჩევნები ჩატარდა ისეთ ვითარებაში, როგორც საქართველოში არ ჩატარებულა ესეთი არჩევნები. თვითონ რაიონში ჩატარდა ძალიან გამჭვირვალედ, ძალიან კარგად. არ ყოფილა რა არანაირი ექსესი, რა დარღვევა არ ყოფილა, არ გამოვლენილა, არც ერთი უბანი არ ჩაშლილა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ბოლნისის შტაბის ხელმძღვანელი გიორგი არევაძე 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნებს დადებითად აფასებს. განსაკუთრებით CSKO-ს მუშაობით არის კმაყოფილი. არჩევნებს შეეხება ნორმალურად ჩატარდა. ვერ გეტყვი რომ რამე ან დარღვევა იყო ისეთი, რომელიც არ იქადა და ეს რა ხდება, რო გეტყვი. არაფერი. ნორმალურად წინასაარჩევნო პერიოდიც ძალიან მშვიდად ნორმალურ ფორმებში ჩაიარა. Ну, მოგებულს პირველ რიგში მიულოცავ გამარჯვებას. არჩევნების ჩატარების ხარისხი ნამდვილად თანთანობით უმჯობესდება. პირველი მეორეს ჯობს, მესამე მეორეს და ასე შემდეგ. უფრო დაიხვეწება და დაიხვეწება. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ მეტყობა კარგად იმუშავა, იმიტომ რომ ადგილებზეც დილეტანტიზმი თითქმის ამოფრული იყო. განსხვავებით ოცნებისა და ნაციონალებისაგან აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით კომენტარი არ გააკეთეს დემოკრატიულ მოძრაობაში.